დღე აიზიში თბაქო ფოტოა და ნანოჯახში შეგვიძლია მოხარვა და ხავაი და ხოჩავე ზიაფასი როლის პროექტი კანა ები ვსრომ მარინი მოშა ადა და უკანა დული არა ჩვარო ბარდო მოგესალმებით ვიწყებთ ჩვენ გადაცემას და ვიწყებთ ისევ რა საგურველია საუბარს უკრაინაზე როგორც ჩანს კრიტიკული ბაზაში შედის ომი, ყოველ შემთხვევაში სევერდონესკის გარშემო გამვითარებული მოვლენები ამას მეტყოლებენ. ძალიან რთული ვითარება და ახლობიტ მარიოპოლის სცენარები ვითარდება ამ ქალაქში, ეს ბევრ პატარა ქალაქია, ვეძრე მარიოპოლი და დაახლოებით აი პატარა მოდელში იგივე სცენარები ვითარდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკრაინა, თქვა ომსაგებს, უბრალოდ ეს არის კრიტიკული ფაზა ძირემძგონარეობა, ძირემძგონარეობა პირველ რიგში იმიტომ, რომ უკრაინას კატასტროფულად აკრეია артиლერია. ამის თაობაზეა გაუთავებელი საუბარი უკრაინელი სამხედროებისა, ომში მონაწილე პირებისა, ხელისუფლების წარმომადგენლებისა, სხვადასხვა კონსულტანტებისაც. თუ ადრე იყო ლაბარად საუბარი იმის თაობაზე, რომ დახურეთსა, დახურეთ საღლარი, მოგულს артиლერია, მოგულს артиლერია. დამართლებიც არიან პრინციპში იმიტომ რომ რუსეთმა რაც შეცვალა რა ტაქტიკა მთელი თავის მატერიალური რესურსი რომელიც ხო შეიძლება სასწაულსებია გადმოისროლა აი ამ იმართულებით ლოკალური იმართულებით ეს არის დონეცკი და ლუგანსკი და არის მოკლედ უკრაინული პოზიციების მუდმივი დაბომბვა და ზუსტად ამან განაპირობა ის რომ უკრაინელები რომლებიც ჯგუფური ეს ბურსო პატარა ჯგუფებით ბრძოლის ტაქტიკაზე არიან გადასულები მათი ნაწილი სევროდონეცკში პრაქტიკულად აღყაშია მოხვდრილი კიდევ ერთხელ მეორებ, იმ შემთხვევაშიც კი, რო დაიკარგოს სამხრეთ დონეცკის ომში საბოლოო გამარჯობა არნიშნავს, მაგრამ საეწა პო წარმატებას რუსეთისგან ნიშნავს ეს ნიშნავს იმას, რომ გარკვეულწილად ლოგანსკისა და დონენსკის ოლქები, ანუ თავისი ომის წინს ომის წინამდელი, ასე ვთქვათ, დაპირების ერთინაწილი შესრულებული იქნება კრემლის მიერ. თუმცა ომი როგავლდება ეს ფაქტია, რადგან ეს შეურიღებელი თვალთახაც შანს რომ ამ ხარეები დათმობას არაპირებენ, მიუხედავად იმისა, რომ გაუთავებელი ლაპარაკი ენის თაობაზე, როგორც ზელენსკი ამბობს, შევხდები პრეზიდენტ პუტინს, სადაცაც ჟღრიოა, თუ გინდა ესე იგი შუამავლების მეშვეობით, შუამავლების garaშე, მაგრამ ვინც დგას ამ ომის უკან რეალურად იმას ამ ომის დამთხორება რას აკურველი არაცხოს და აქედან გამომდინარე ომი აუცილებლად किदो კარგახანს გაგკძლდება მიუხედავად იმისა დაიკარგება თუ არა ასევე როტონიცკი ამ შემთხვევაში მילה ყურადღება გავამახვილო ზოგიერთ გარემოებაზე რომელიც აი შეირაღების საკითხს ახება და დასავლეთის დახმარებას უკრაინის მიმართ არ ერთხელ მითქობს რომ ეს ომი უცნაურია უცნაური ომი ertavishinaarsიც მიდგომებით განცხადებებით მერეკმედებებით აი თუნდაც ახლა артиლერიის საკითხს კონდა საუბარი артиლერია რა საგურველია დაliel nacionalovania da amartileris gadatsemis taobaze mzime artileriia ikneba ta sashvallo artileriia sularis labaraki ai khla rogoz ikna amerikul mamkharem gadasa ukrainas artileriis garkovlis sakheoba romeli sakmovdliereia და sagt man Schusman Dilze ist russisch, ხოლო დათქმით რასაკვირველია რუსეთის ტერიტორიას არეკადა ერთი ყუმარ არდა ესეສ არ შეიძლება ითქვას, რომ ამერიკა და ნატო იბძვის რუსეთის ძინაავდე. განსაკუთრებული ორ მაგის სტანდაrti შეემჩნება. სვაშორს ეს არ არის ჩემი აზრი, ეს არის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის სამხედრო პირის ამერიკელის თავის ძროზე სარდლის ფილიპ ბრიდლოვის განსახდება იმის თაობაზე, რომ სასაცილოა, რომ შესაძლოა ამერიკის შეერთებული შტატების ხმჯომმელობა ამბობს, რომ ის გადასცემ ზალპური артиლერიის, ასე ვთქვათ, ქმევებს, დანადგარებს უკრაინას რეაქტიული ზალპური артиლერიის და გადასცემს სულ 4 ძალს, ანუ თითქმის 84 ჭურვს. ეს პრაქტიკულად 9-ე დღის ასეთი ბრძოლის ამ ამისიმ ხოლ დაახევარი დღე შეიძლება ბრძოლა ამას ამბობს პრიდლოვს არის ჩემი აზრი და გარკვეული სინიზმი არის რასაკურველი ამაში თუმცა მე ვფიქრობ რომ ეს არის ადგვარი ტესტირების რეჟიმი გადაცემული ერაყი და იმედი მაქვს რომ ეს ამის მერე კიდე სხვა ტიპის ერაყის გადაცემა მოხდება მათემატეს რომ აი ოსტინმა თავდაცვის ministr-მა გამოაცხადა რომ ესე ბილიარდი დოლარის ახალი შეერაყება გადაცემა უკრაინას სოთაშორის უნდა ითქვას რომ აი მილიარდ დოლარზე ჩამოვარდა საუბარი და უნდა ითქვას რომ ძალიან საინტერესოა იმ 40 მილიარდის ბედი რომელიც გამოყენოფილი აქვს როგორც ამბობენ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო განდალობა გამოყენოფილი არის უკრაინისტის. ძალიან ეს ჩახედულობა და მოკირკიდე ჟურნალისტებთან და მკვლევარებთან ამერიკის სტრატეგიული კვლევის ცენტრიდან შეისწავლეს ეს საკითხი და როგორც იგوعთ, 9 მილიარდი მილიარდია განსახაზღაურებული უშუალოდ უკრაინის და დასახმარებულთ შეერაღების თვალსაზრისით. ამდენ ჩენი ფული რაში ხარჯება? გაუწყრაში პირდაპირი ესე ვთქვათ უკრაინაზე არ არის თახა გამიზნული და იქ არის კიდე რაღაც თარხის ნაწილი რომელიც საერთოდ გაურკვეველია ზუსტად რაში დაიხარჯება მომავალში. ახაც ჩანს აი ეს ორმაგი მიდგომა რომელიც ამ მომისთვის დამახასიათებელია, შეიძლება იგივეა ლენდ-ლიზის საკითხზე. მკლევარება, აი ამ ცენტრის მკლევარება ერთმანეთს შეادرات ორი დოკუმენტი, ლენდლისის საკითხი, რომელსაც როზვeltის დროს მოეწერა ხელე, ესე 40-იანების დასაწყში, 1940-იანების დასაწყში და ლენდლისის დოკუმენტს, რომელიც ეხლა ბაიდენის პერიოდში მოეწერა ხელე. უნდა ითქვას, რომ ეს ორი დოკუმენტი ერთი შეხედვით ერთი შინაარსის მატარებელია. ორივე შემთხვევაში პრეზიდენტს ეძლევა ექსკლუზიური უფლება, ესეთი ციტყვით ასე ითქვა ყოველ შემთხვევაში, ექსკლუზიური უფლება აწარმოს ირაღი ბომარაგება, თავის შეხედულების მembro miseru arda ekitkhos kongres da samt aravis ai inkongretuli kweqnis mamarageba iraqit მაში საბჭოთა კავშირი იყო. ეხლა შემთხვევაში უკრაინა. ისე როგორც ეს იგი პრეზიდენტი მიიღებს ამის გადაწყვეტილებას. თუმცა როგორც გარკვეეს ამ კლევარების ორი დოკუმენტი ამის გადაწყვეტა ერთმანეთსაგან, იმიტომ რომ პირველ დოკუმენტში რომელიც რუსულ რომ შესაძლებლობა მოაწერა ხალხ გასგასმით არის ნათქვამი, რომ პრეზიდენტი, კონგრესი და საერთ არავის არ ეგითხება, როგორ დახარჯავს ამერიკელი ამორჩეულის ფულს, ომის საბოლოო წარ ომში საბოლოო წარმატებისათვის. Um... ამ დოკუმენტში ეს არ არის რაც გარკვეულ კითხვის ბაზებს და H-ჩისებს და ბუნებრივია აქედან გამომდინარე ამერიკაში თითი ტიპის ქვეყანა სადაც ასეთი კითხები კულუარულად კი არის მის ეს კითხები პრესაში ჩდება ხოლმე საბოლოო ჯამში ეს იქნება სოციალური მედია ის თუ ეს იქნება ასე ვთქვათ ბეჭდური მედია არ აქვს მნიშვნელობა. ეხლა აი ეს ვითარება, როდესაც ამერიკელ მკვლევარებს და შემდგომში უკვე ჟურნალისტებს კითხები უჩდებათ სად სად მიდის 40 მილიარდის ნაწილი რა როგორი თანმიმდევრობით ხდება უკრაინის დახმარება ამ танხით და გარდა ამისა, რას ნიშნავს ლენდ-ლიზის ორი განსხვავებული დოკუმენტი, სადაც ერთში აბსოლუტური ესე თქვა ნება არის გამოხატული პრეზიდენტისა, მეორეში ასეთ რამ არ არის. აი ძალიან საინტერესო ესე თქვა დელი ამ მ ყველა ამ, ესე იგი, ყველა ამ ეთერებიდან გამამმინდაre და კიდევ ერთხელ ხასუსოს იმ მიდგომას, რომელსაც რომელსაც ჩვენ ხშირად ვმართავთ, რომ ისიც ფשוטორატეს არის უცნაური ომი. შესაძლოა უცნაურობა არც რუსულ პოლიტიკას აკლია, ჯერტი გავცელებულია მედიაში, სოციალურ მედიაში და ისი კულუარებში ცნობა იმის თაობაზე, რომ პეპუტინი არის ავად კომატოზურ მდგომარეობაში. ა პოსტოპერაციის პერიოდი აქვს, ონკოლოგიური დაავადება აქვს და ბევრი სხვას ამ დაგვარი ინფორმაცია ვრცელდება, шешпотება ჩანს. მე სოციალურ მედიაში, სოციალურ ქსელებში ზოგადად ჩანს ისმის კიდევაც კულვარულად და კითხვაა ჩდება ასეთი რომ თუ ასეთ გამარებობაში რატო თავის მემკვიდრეს არ ასახელებს ან რატომ არ დაასახელა გამამდემკვიდრები ვინ იქნება მემკვიდრე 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 ეს გაუთებელია. შეიძლება გითხრათ რომ რუსში ხელისუფლება არის ძალიან სპეციფიკური, ის არის sakralu ისე თქვათ დონეზე აყვანილი, თუ არის ხელისუფალი უნდა იყოს აბსოლუტური, თუ არ არის თუ ისე თქვათ რაღაც гачთა კითხები ის უკვე აღარ არის აბსოლუტური ხელისუფლება ეს გამოიწვევს ქვეყნის რღვევას. ხო შეიძლება ხოლო შეიძლება მეაძრე ამას ბევრი რუსი ექსპერტის ამის თაობაზე საუბრობს და რატომ მოფეხლა ამას ნუ აი დაახლოებით ესე ამარტლებენ რომ იმ შემთხვევაში ცხოვრებაში რო დაესახელებინა პუტინს მემკვიდრე ეს გამოიწვია და გაორებას ალკადალაგებას სიტუაციის და ესე გი ვერტიკალიზ როევას რომელიც લેმის გამალობა შეიძლება ჩამოყალიბებული. ეს მართალი კითხოთ ბევრი შიშობს რომ რეალურად ასეთი ვითარება ანუ პუტინი შესაძრელი შეიძლება გახდეს ის გამოიწოს უზარმაზ და როევებს ქვეყანაში როგორც თვითონ ამობენ. და გარდა ამისა ყოველაფრის ცვლილება, სული ფილოსოფიის წესი ასეთი, ის აგებული აქვს თუ ეს ხანგრძლივი დროით ძელდება განსაკუთრებით ფილოსოფიებისათვისში ერთი კაცის ყოფნა, ხო და ის აგებულია კონკრეტული პიროვნების გამოონებასა კონკრეტული პიროვნების მიდგომაზე, მისი გუნდის, მის მიერ წლების გამოონებაში აწყობილი გუნდის მუშაობაზე და თუ ეს კაცი, ეს ადამიანი შეიცვალ ამ შემთხვევაში ყოველפרי ეს მოიშლება, იცვლება და კარკული დროის განმავლობაში ქვეყანა არის ურთულეს მდგომარეობაში და მოყავთ აავლებენ параллелепс, в том, что Сталинის სიუძლის მერე რა მოხდა, ლენინის სიუძლის მერე რა მოხდა, და მოკლედ AES-ია დღემდე, Бреჟნევის და ასე შემდეგ. მოკლედ ეს მაგალითები უბრალოდ მოწმობს და ეს ვითარება მოწმობს, იმას თუ რეალურია პუტინის ასეთი ძიმემდგომარეობა, ეს ნიშნავს იმას, რომ მემკვიდრეობის კამისთვის ბრძოლა იქნება სერიოზული, აი ეს ეს გარკვეულწილად იმochondებს იმ გეოპოლიტიკურ ნაბიჯებს, რომელსაც რუსეთი და გერმანია აუცილებლად თავისი შედეგები ექნება ამას ბუნებრივია. აი ხლა რაცი ეხება транс, esëgi temas, romeli t'evroqavshiltan ari dakavshirebuli da evroqavshilis kandidatobastan ari dakavshirebuli, es zali zainteresov da chota iseti gimilis mongrili temats ari, iseti sevdiani gimilis martali gitsrat, tutshe jer evroqavshirje minda oril situatsia tko es chem azrit, me tvliru evroqavshirma ukrainis mavlenebis kontekstis seriozuli sissus te gamovavlina ა ნუ თავიდან რასაკვირველი ვერ მოახერხა ომის პრევენცია, შემდეგში ვერ მოახერხა აი ამ სანქციებით გარკვეული პოლიტიკური შედეგის დადება, ყისიერი პოლიტიკური შედეგის დადება, ვერ მოახერხა კონსოლიდაცია გარკვეული თემების გარშემო, ვერ მოახერხა ორ მაგის სტანდარტის დარღობა, ვერ მოახერხა აი ამ სანქციების, ისე ვთქვათ, თამიმდერული თამიმდერული მიღება, მიღება თან ისეთი ფორმით მიღება, რომ აა არ ყოფილიყო იქ ხრელები დარჩენილი. აი ძალიან საინტერესო ეპიზოდია, ერთი მაგალითად და კომიკურიც ალბათ. აა რაც გერმანიის ხმამაღლობის აქციელი, არ ვიცი რა. ნუ Merkel-დან მაყურებელი ზღმდე э руссетыми марцебашероны критикас verozles, макрам в этом случае армита критикос ат магеллинот შეიძლება стиуромило შეხედათ амаસોта, ай, მაგალითად, ეხლა ханს гаჭერდა შემცირდა простороად гаზის მიწოდება გერმანიისთვის ჩრილოვეთ რაკადის და გასადენის მეშვეობით და ეს могта зўсдат разналез комикурат аранаშალდეს, это могта именно потому რომ в ам ситуации газис миწოდება руссет ма гаჭერდა, гаჭერა именно ро ert-ertи сегменти, რომელიც ням газ გერმანიასაცაც და სანქცირებული აღმოჩნდა ერთ-ერთი ფირმა რომელიც ჩართული იყო ამ საკвеში ანუ ფირმა რომელსაც შემსაბამიცი დანადგარები რომელიც აუძილებელია უწყვეტი მიწოდებისასთვის არის აა საჭიროა ეს დანადგარები, ეს დანადგარები შემო კონდამფიმას ისაღმოშდა სანქცირებული, ესე იგი ბეღალშია, ხაქიდან გამომდინარე. აა ეს ეს მოწყობილობა თუ დანადგარი და შესაბამისად აა ტექნიკური მიზნების გამო შემცირდა ამ გაზის მიწოდების ჭრილობის ნაკადის ფრიზდან ეს თავს დავით კომიკური და მას კიდე 1 გ დაერთო ახლა თავარი ის რომ უკრაინულმა სახელმწიფო ორგანიზაციამ ხასოსონ სახელმწიფო ორგანიზაციამ უკრაინის გაზის სატრანსპორტო სისტემა, ასე ქვია ორგანიზაცია. აი ამ ორგანიზაციაში შესთავაზა გერმან მუხარეს რომ იმ შემთხვევაში თუ შევლөт ის ნაკადიდან გერმანია ხდება საფათ აღდგენა იმ ოლცულობის მიწოდების გერმანიისთვის, რომელიც საკამდრულო შეათუდა машин თავის გასადენების მეშობიტ, რომელიც მეომარ უკრაინის ტერიტორიაზე გადის, გაზრდის გერმანიისთვის გაზის მიწოდებას. ერთი შეხედვით ეს არის პრაგმატული მიდგომა, და იმ საკვირ და გამომძინაროს გაზი აუცილებელია გერმანიისთვის, მე მესმის, მაგრამ ომის ვითარებიდან გამომდინარე, გაუთავაზბლო სანქციებიდან საუბრიდან გამომდინარე სასაცილო ჟღერს შესაძაც უკრაინის მეომარი ქვეყნის ერთ-ერთი უდიდესი საწარმოს თავაზობს მეორე ქვეყანას რომ მის თავის ტერიტორიაზე გაატაროს გაზი რომელიც ესე სანქცირებული უნდა იყოს იმისთვის რომ ამ ქვეყანას დაეხმაროს. მოკლედ აი რა გითხრათ ესეთი უცნაურებები ამ ომს მეორე ახასიათებს და ამიტომაც არის რომ აი ამ ტერმინს ხშირად ხმარობთ ხოლმე დასაკულული ყველაფერს თავის გამართლება შეიძლება მოუნახო, მაგრამ საბოლოოდ ჯამში ყველაფერი შემდეგ ფორმულამდე დადის. აი გუშინ მაგალითად კიდევ ერთხელ მეორე პოსტითმა გამოაცხადა, რომ მილიარდ უხთიან უკრაინას, აძლევენ უკრაინას ახსრულობი. უბრალოდ მილიარდი სახსრულობა საძლევენ უკრაინას და ჩვენი ცით რომ დაახლობით დასავლეთი ევროპას გულით მომ რა მას ეს ეს ირონიულად ჟღერს, მილიარდ დაახლობით მილიარდ უხთის დღეში რუსეთს მ თოთა ნაკლებს ინიციატივის რომ აა გაზისაფასური დაფაროს. તો რა გამოდის, რომ პრინციპში ფორმულა ასეთია. აა ერთი ცდილობენ, რომ ირაღით მოამარაგოს, ერთი ხვრი, ერთი ხელი ცდილობენ, რომ ირაღით მოამარაგოს. უკრაინას რათა თავი დაიცვათ, მეores მხრივ აა მეორე ხელით ხდება უკრაინის მტრის აა შეიძლება დაფინასება იმისათვის რომ ამათ შეიძლება მეტი უკრაინელი მოყდეს. როდესაც ვლაპარაკობ აა დასავლეთი იქნება თუ რუსეთზე ირონია შეპარული ხმით ეს არ ნიშნავს იმას რომ საქართველოსთან დაკავშირებით ხმას გავიმკაცრებ, იმიტომ რომ საქართველოს ისაგმოთ ესეთი უცნაური ვიტარება ამ ამ ბოლოდროს ეს ეხება ევროკავშირის კანდიდატობის წევრი სიკილს რომელიც ა გართა განსაკუთრებული ზღალ გამყოფი პოლიტიკური ძალებისთვის ქვეყანაში და არა მხოლოდ თქვა ოპოზიცია ა ხელისუფლების ფორმატში არამედ ხელისუფლება ოპოზიცია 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 საზოგადოება ხელისუფლება და რა ვიცი რა მოკლედ ყოველას ა ყოველას ყლა ყლა სწინა ამდეგ ила шкрепс аям თემასთან დაკავშირებით. ფაშეულს მე ჩემი პოზიცია მინდა ნათლად გამოვხატო, რომ არის იყოს მე ამის თავობაზე რა სხვა სხვა აზრის ასე ვთქვათ, არავინ არ გამოთქვა სხვა აზრი. მიუხედავად იმისა, რომ თავისთავად ევროკავშირის წევრობის კანდიდატობა ბევრს არაფერს ნიშნავს, ერთის შეხედვით, მაგრამ ეს არის ძალიან ნიშნულოვანი ზაფი. ზაფი, რომელიც ჩვენ დასავლეთთან დაგაკავშირებს. садац эс это как сказать вам შემთხვევაში кандидатების მიღების შემთხვევაში ძალიან нат ат იქნებ натყვა მე რომ ჩვენ ვართ партнёრები ჩვენ ვართ მეგობრები ჩვენ ვართ პარტნიორები ჩვენ მომოვალზე ვფიქრობ ეს არის ჩვენი თვის ძალიან ნიშნალური ასე сказать экзаმნილი და რა თქმა უნდა ჩვენთვის არ არის დანაშაული სოფლიოსთვის მე არ დავიწყებ საუბარს იმისა საუბაზე რომ 2008 წელს სამი წელი нато самицы свояდაცوتيлеба ро ми егот о ми арикнебо да икнебо да ме маиз гоня ро ми икнебо да магра канлод беврам дром да ме фигрок ро политикули сибзин дагроебис процесши унакопели гавит амхлис гамолебаи саму самцохорот шевцди саболоджамши аям темазе რომელიც ertis مخрип титкосумნიშнално მაგრამ ძალიანნიშнално вайс гаутаебели камафия ატეხილი და дава да манис беврам გამოაჩინა როგორც დოსტოევსკი ამბობდა ომი беврам ეს აჩენს და ომი ბერძამის ძulis. აი ხო ჩვენი ყოფებით აი ამ გამოჩენის, ჭუჭყიანისაც საცვლები იქნება, სიმახინჯე იქნება, არასტორი მიდგომები იქნება, დაშვებული შეცდომები იქნება თქო, თუ სხვა? აი ამ გამოჩენის რეჟიმიში ვართ, აი ამ ნაკლოვანებების გამოჩენის რეჟიმიში ვარ და პლუს იმ რეჟიმიში ვარ, რაცაც სრულებები ელვისი სწრაფით ხდება. არამხოლოდ ჩვენთან მთელ სოფლიოში, მაგრამ აი ჩვენ გასაკუთრებით გული მტკივა ხოლმე, რომ შესაძლოა მეორე ხوارის ხოვან თემებზე ვამახვილებ ყურადღებას იმის მაგალით რაც რომ ფეხი ალღვაოღოთ მიმდინარე გეოპოლიტიკურ ცვლილებებს, ომის შემდგომი პერიოდის ცვლილებებს, ომის პერიოდის ცვლილებებს და ესე იგი ფეხი ავაყოლოთ, ესე იგი ა როა უღოთა ფეხი ავაყოლოთ ამ წრდილებს. აიხლა ორი აქცია დაანონსებული, თუ 3-ი თუ აღვდები, 6-ში, 16-ში, 18-ში და 20-ში. რათა გამოყენებული 17-დან 19, შეიძლება და იქა ჩატარებული იყო აქციები, თუ აქციებად გვინდა გამოაცხადოთ ტელეკვირე, მაგრამ ყოველღე იყოს აქციები, არა? არ გეგონოთ რომ მე იმეს თავწინ ებროოდ გული მწყდება და შემთხვეის მწקיვიაული ამ თემაზე საუბარი მაგრამ ირონის გარდა სხვა რაი არ ღი უნდა მოვიშველოთ რომ ამ თემაზე ვლაპარაკობ როცა ვხედავთ რომ ვისაც არეზარება ყველა თდილობს თავისი პოლიტიკური ხასიათი გამოხატოს და მე ვხედავ რომ ადამიანები ქართული საზოგადოების წარმომადგენლები თდილობენ რაღაცნაირად დაღუვა უკავს ამ ვითარებას და თდილობენ რომ აი თქვათ ორივე აქციაზე მიიღო მონაწილეობა, მაგრამ თავის დამოკიდებულება ის დემონストრირებდა მოახდინონ, თავის განწყობის დემონストრირებდა მოახდინონ და აღარა ინტერესებს. ეხლა ეს პოლიტიკური იციობი ილად რომ მე გაგძლდება მთავარია, რომ საქართველოს ხალხმა თავისი დამოკიდებულება დასავლეთის მიმართ გამოხატა და ამ ამის ამ დამოკიდებულების ხაზგასმა უნდა ნებისმიერ აქციაზე. ეხლა ეს პოლიტიკური აა ისე იგი ასე ვთქვათ ფიგურები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ და რისთვისაკეთებელია მაგცენსის მეორე საკითხია მათთვის ყოველ შემთხვევაში. თუმცა მე ვთვლი რომ საკმაოდ ისეთი საჩვთირო ვითარება იქნება ამ თვალსაზრისით. ის ვითარება რომელიც შექმნილია პოლიტიკურ სპექში საზოგადოებრივი მორალის დეგრადაციას უწყობს ხელს. შესაძლოა ამ თვალსაზრისით კარგი მდგომარეობა მე ვთვლი რომ ძალიან ბევრი მორალური ორიენტირი დაკარგულია ქვეყანაში. აი მ ესე ვთქვათ მძიმე ვიცვლლებების გამო საგალსაგალმარშლებლო სექტორში იქნება თუ ერთობების წેશში იქნება საზოგადოებრივი ცხოვრების წેશში იქნება საბოლოო ჯამში ეს არასახარბიელო ცვლილებების მიღწევა და არასახარბიელო შედეგებამდე რომელსაც მე ხვანა არა საზოგადოებრივი მორალის დეგრადაციას უწოდებს. თუმცა შუა თვალსაზრისით ძა ამ ძიმემ მდგომარეობა ახალგაზრდობაში ახალგაზრდობა არის მიუხედავად ბევრი კიცხოს ახალგაზრდობას ეს არის ის ის ესენი არიან ისინი, ვინც გააღძレებინ იმგზას რომელიც საავკონდერების გამოლობაში იარა ქართლმა ხალხმა და საქართველოს მოსახლეობა. ეს არის გენეტიკური ბმა, ეს არის ხვალინდელი ძე. დაკიდან გამომდინარე, ჩვენი valdebulebas 30 თიმაში მდგმავარები და ჩვენ gauchina tamakhal gazebs orientiri, სწორი ორიენტირების სახელმწიფოებრივი ორიენტირები აა და ეს არ არის მაციბრალი რომ მათ შეუძლიათ შეიჭრან და ასე თქვე უნივერსიტეტის შენობაში რეктораის კაბინეტში დასხდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია ის რაც ახლა ხდება, მე ვთვლი რომ მაინც უფროსი დაობაა იმაში დანაშაული, რომ დგომარეობაში წარი ახალ დარწმობა. ჩემთვის მაგალითად ჩვენი სოციუმი მთლიანად ეს არის სოციუმი რომელიც ორიენტირის გარაშია დამტარჩინელი სახელმწიფო რომელსაც ფუნქციები აქვს განოცადული სახელმწიფო რომელსაც იდეა რა აქიდან გამომდინარე არც საზოგადოებას აქვს იდეა და მით უმეტეს ახალგაზრდობას რა სტხობთ რაც ახალგაზრდა იქცევა ისე როგორც ჩვენთვის მიუღებელი ეს იმას არნიშნავს რომ ის არის ყოლაფერში დამნაშავე იმას თავის დანაშაულებით და მას თავისი მის ოჯახს თავისი იწრულია გამაში რასაც ყველველი მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაფერდას ქვეყანაში ხდება პასუხისგებელია სახელმწიფო პოლიტიკურ პოლიტიკის საზოგადოება საზოგადოება რომელსაც შექმნა ისეთი კლიმატი შეხელი შეუწყო ისეთი კლიმატის შექმნას ან თვალი დახუჭა ისეთი კლიმატის შექმნაზე რომელიც მის მიერმა შეიქმნა როგორიც არის დღეს ამიტომ თუ ვინმეს დავადანაშაულებთ პირველში ჩაკუთარილ თავენ დავადანაშაულოთ და მე რომ დავადანაშაულოთ ეს ახალგაზრდები კიდე ერთხელ მეორეს რომანთაქმედება ყველა ვიტარ კრიტიკას არსებობს სახელმწიფოსთვის არსებობს სახელმწიფოში არსებობს გარკვეული სიმბოლოები, რომელთაგან ზგაა სახელმწიფო, რომელსაც არის ტრადიციული სიმბოლოები და გარკვეულად, ხო? არსებობს ისტორიული სიმბოლოები, სიმბოლოები ვი და დღევანდელი სიმბოლოები, მაგალითად, მუდმივი სიმბოლო, რომელიც არის, თქვათ, ჰიმნი დროშა და ამავე შემდეგ წარსებაობს, ისტორიული, რომელიც არის, მაგალითად, ვარძია, რომელიც არის, მაგალითად, სვეთის ხოველი, რომელიც არის ქართული დამწერლობა ენა და ამავე შემდეგ და ასეთვე სიმბოლოات შემისაზრის სახელმწიფო უნივერსიტეტის ივანე ჯავახიშვილის სახელობის. უნივერსიტეტი, რომელსაც არის ქართული ერის სიხარულისა და ტრაგედიის ნაწილი. ამ ამ სიმბოლოს შეураწופავს უფლება არავის არ აქვს არც უმცროსთაობას და არც უბრალოობას. ამიტომ ამას გაფრთხილება ჭირდება, მაგრამ ის რომ ამას არ გაუფრთხილდეთ, ამიტომ უნდა ვიცოდეთ რა, რომ დაცოთ რა ეს ჭირდება საგანმანათლებლო პროცესი. და ჭირდება მუშაობა, ჭირდება გადაცემა. შესაძციენ მიტოვებული კავში შენი საზოგადოების უზარმაზარი სეგმენტი, რომ მასაც ახლავგაზდობა ქვია, ღთისანაoverline რომაცაც არა აქვს სადა ნაერი ორიენტი, რომელსაც არა აქვს ბმა არც ქართულ სახელმწიფოებრიობასთან, არც სახელმწიფოოსთან, რაც სახელმწიფოებრიობასთან, არც სიმბოლოებთან. მე რთულია იმას, რامي მოთხოვ და მე რთულია საქართველოს ხვალინდელ დღეზე იფიქრო. მიუხედავად ესეთი ასეთ ასეთ პოლიტიკურ ვითარებაში, როდესაც პოლიტიკური კულტურა უაღრესად დაბალ დონეზეა და მიუხედავად ეს პოლიტიკური გემოვნებაზე ხო საერთადა რა მაგ კლაპარაკი. აი ესეთი ვითარება გარშემო. ჩვენგან თავის ფეხილ წასულ და გაქცეულ აფხაზეთში. ნუ მოკლეთ აღარიციან რა ქნა. ხან რასი გონებენ, ხან ახლა ქართული თანაშემწე დანიშნაო. შანია მორავთელ ქართველი არა, ალექსანდრე მირელი მილერი აა მირელი პროფესორეთ, მირელაშვილია. ა ტომი თებრაელი, ქართველი ებრაელი, საყუმში დაბადებული, მაგრამ ნუ ახლა ეს გამოსკოვებულ, გარусებული ადამიანი, მაგრამ ეს არ არის მთავარი. გაი სალინს ინტერესი აქვს ბჟანიას განცხადება იმის თაობაზე, რომ ნატოს ფრენაებმო უფშირეს ფრენას აფხაზეთის თავზე. რომელ თვითმფრინავზე ლაპარაკობს ეს ბჟანია, თანამედგენა თუ აქვს? რომ ნატოსი ფრენაებსი ნატოსი ფრენაებიდან ესეი ყველაზე უფრო ინტენსიური შეუძლიო უბრალოდ აფხაზეთის თავზეები ფრენას ეს არის ხოლმე თურქეთის ფრენაები და სხვა ფრენები ნაკლებად იმიტომ რომ ნუ ძალიან ბევრი ტექნიკური მიზაჟის გამო და სხვა სხვა ასეთი საკითხების გამო და თურქეთს რაც შეეხება თურქეთსა და აფხაზეთის ძღვენად ხელისუფლებას გადასალებული ერთობა აგდკა აი ესეთი ტიპის გამოთქმები კიდე დამატებით ღიმილის ასე თქვა განსყობა სიცოცხ ადამიანებში და ეს მარტო თბილისში არ ღიმებდა ქართული განსყობება და სოხმშუბებიან სიცილეს მაგრამ ნუ აი ესეც სახალისო თქვით თორე ნუ ახლა განსყობა განსყობება დარჩა კარგი რაც არის ის არის რომ ხორბლის მოსავალი მაიმცა საქართველოსში ეს ძალიან კარგია მართლა მართალია 500000 ტონა გჭირდებათ წლიურად და მხოლოდ 140000 ტონა გვაქვს მაგრამ багаზე ბევრად ნაკლები ქონდა დრო მახსოვს 5000 ტონაზე მეტი აღმოディ ეს კარგი ფაქტია ძალიან და მე ამ კარგი ფაქტით დავამთავრე უბრალოდ აი ამითი გემშდილებებით კარგად დამთავრდა უជា ი exists super ქართული 5000 თანამojახ შეიძლება შეკროა იყოს რა ხომ ესე აქვს ფასი როლის პროჟექტები კანა ეს რომ მარინიმ და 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 უკანა დული არა არა ფარავ ფარდი thank <laughs> you